გოგოებო, ისმის ჩემი ხმა? აუ ძალიან ჭედავს სოფელში ინტერნეტი. ისმის ხო და იცი ჩემს კარტოფილს როთლი. აუ ანასტასია, როდის ჩამოხვალ? შენ გარეშე ვერ ვერთობით საერთოდ ჩვენ. ჩამოვალ ხო ამ დღეებში, მაგრამ აქ ძალიან სიწყნერე და მე მგონი მართლა დავისვენი. აუ მე ზღვაზე მინდა წასვლა, მაგრამ ჩემ ჯერ გამოცდის შედეგებს დაველოდეთ. აუ ზღვა ძალიან კაია მართლა. თეკლა შენ წიგნს კითხულობ? კაი რა თიკო ვერ ხედავ რო კითხულობს, პროსტა უგუღმა უჭირავს. აუ კაი თხო არ კითხულობ და ამ ბოლო დროს მარტო ნოვატორზე ვფიქრობ. გუში მაგაცა ეძი ისეთები წავიკითხე, ეხლა დაჭყეტილი მაგ თვალების სიხარულისგან. აუ შეკიდეთ თუ ეგრე ძალიან გიდა მიდი მაგ ნოვატორში და დააყენე საშველი. აბა ეროვნულებზე რო გიწერია გპ-ის საინჟინრო მაგით აპირებ ცხოვრებას. მართლაც გეუბნებათ ეგ მიდი და ისწავლე გრაფიკული დიზაინი რო ამბობდი. ინგლისურსაც უკეთესად ისწავლე მაგ ერთ წელში. აუ მაშინ შე რო ჩამოხვალ ანასტასია ორივენი ამოხდა და დაებაზრებით დედად ჩემს რომ ნოვატორში მივიდე. კაი ახლა შენ მოყევი რა, სოფლის საქმეს არ აკეთებ? აუ ძრო ხარ მოწველე. მიხედავები გოგო რა ძრო ხამოუწველი, ეგ ღამაგლია. ანასტასია მოვიდა საღამო და წამოდი ახლა ბოსელში. ვისე მოეწონა გუშინ მაგ ძროხას ისევ შენ უნდა მოწველო. აუ ვიხევი. აუ წავედი ძალიან ჭედავს ინტერნეტი. უყურე ვერ მოვკალი რა. რა კოღოა კაცო ამისთანა? აუ მაგ კოღო მიკბინა სამგანი. მე კაიაო მარიკო, ეგ გემრიელი სისხლი გქონია. ხო ნენელა გაცლიან სისხლს და მთავარ კოღოსთან მიაქვთ. მთავარი კოღო რომელია? მთავარი კოღო სულ ბოლოს კბენს და კვდები. გაჩერდი გოგო, ნუ აგიჟებ ერთი ამბავ, შენი ჭირიმე რა. შენ გერ გაღვიძებს მე კაცო ყოველღამება ხან ნიანგები ესიზმრება და ხან თვალებ დაჭყეტილი დამრიგებელი. მაშინ ერთი აბა მარიკო სად გიკბინა? ერთი ნაკბენი ხელზე მაქვს, ერთი ფეხზე, ერთი კისერზე და ერთი იქ. ტრაკზე. დედა მანდრაღა უნდოდა კაცო. იმდენი ხანი იყო წეგან ტუალეტში თვითონ დაღლილმა უნიტაზმა რო არ უკბინე ეგ მიგვირს. დედა რამ წარეთი კბინებიან, რაღაც ახალი ჯიშის კოღოებია მე მგონი შემოსული, ჰიბრიდები. ეგ კოღოები კი რა ტოიოტა პრიუსებია ინგა. აუ მეც მიკბინა მე მგონი. იქ. დღეს ჩემი დაქალები მოდიან და ცივიყავები გჭირდება ძალიან გთხოვ. გაგიკეთებთ ხო, გაგიკეთებთ. თან ხო იცი უბრალო არ ვიცი მე, ჩემებურს გავაკეთებ ნაყინით. თეკ მოვედით, ლიფტს რა ჭირს? გოგო გაფუჭებულია, გუში მე და ჩემი შეყვარებულია მოვდიოდი და ზუსტად კარებიდან რა გამოვედით, მაშინ გაფუჭდა. ანუ ლიფტში ყველა იმ შეყვარებულთან იყავი, ვინც კი ყოლია. მაშინ გაფუჭებული იქნება. ვერ გაუძლებდა დროსები. მობრძანდით გოგოებო, მოკლედ ამაწიოკა თქვენმა დაქალმა ყავები გაგვიკეთე გოგოები მოდიანო და აი, ჩემი ცივი ყავები ნაყენით. დასხედით აბა და მითხრა ერთ-ერთი რა საქმე გაქვთ ასეთი, რა ხდება? მოკლედ ნუნუკა დეიდა თეკლას ძალიან უნდა რომ ნოვატორში მივიდეს. აკადემია რომელშიც პროგრამირებას და გრაფიკულ დიზაინს ასწავლიან და თეკლას უნდა მაგ გრაფიკული დიზაინის სწავლა. კი, მაგრამ უნივერსიტეტი გოგოებო, ამდენი ხანი რისთვის ემზადებოდა ტყუილა? აუ კაით რა, რას ემზადებოდა ნახევარი გაკვეთილები გაჩუნდი გოგო. იმიტომ ამბობ ნუნუკა დეიდა რომ არ ამგონია ქართულის 16 ქულით დიდი შანსები გქონდეს. აი მე ქულა აღარ გამახსენოთ რა ლამის თავი მოგჭრა. ისე ეს დიზაინები სულ მოწონდა ამას. აი მე ერთხელ დრუმსიკი გადაჭრა თავისი და თავზე დაიფარა ქუდი გაფაკეთეო იწახდა. აუ დემივიდეთ რა ნოვატორში, მან გრაფიკულ დიზაინსაც ვისწავლე, ინგლისურსაც და გასაუბრებებითაც იდეალურად მომამზადებენ. წავიდეთ ხო, წავიდეთ. ხა რაღაცასი აქებთ და მოგწონს, მივიდეთ მან და გავიგოთ ყველაფერი. ოღონდ შე რამე ისწავლე და ძალიან კარგი, ხო და ჩვენ გაგვიმარჯვეს ამ ცივიყავით. აუ თეკ გარე ძალიან ცოტა და შემთხვევით გადაჭრილი დრუნსიკი ხო არ გაქვს. სახლამდე რო დავიფარო. ომარიკო ამ გვერდზე თუ შეგეშალოს დაწერა. ჩათვალე რომ მკვდარი ხარ რა. კაი, აღარ შემეშლება. რა დავაწერო თავზე, რომელი თვეა ეხლა? ოქტომბერია. დააწერე ხო, საშინაო დავალება. შეხედე რა დააწერა. ოქტომბერს მოგწენ მე შენ. ოქტომბერი. რა გინდა თვითონ მასწავლებელმა გითხრა რომ ესე დააწერეთო. არა, ოღონდ თავი გაიმართოს და რეებს ამბობს, გესმის? არაფერი არ მისმის ეხლა, აფლიპმენს თამაშობ. Samsung-ის საიტზე ჩაიშვა ახალი თამაში და მაგას ყომა რომ ფური საათია. გათამაშებაც იქნება მალეო ასე ამბობენ.
ხო, შენ იფრინე მან ვირტუალურ სამყაროში, აგერ შენ მაძმა წერა-კითხვა არ იცის. დამიწერა აქ ოქტომბერი. მიყური ახლა ამოხია გვერდიც. დამიტოვა 4 ფურცელი რვეულში. აუ ეს მე დავწეროთ, მანამდე ბუნების წიგნში რო კროსვორდია, ეგეთ შესავსები გვაქვს. ანასტასია, მათამაშებ მე მეც ფლიპმენს. შემოbrunდი აქეთ. მაჩვენე ერთი წიგნი. აჰა, 5 ცალია კროსვორდში, პირველი. დადის კედლებზე აკეთებს ქსელებს რა არის? სპაიდერმენი. სპაიდერმენი არა, ფლიპმენი. ვერ ახარ შენ რა. არ ჯდება. კაი, მეორე გავაკეთოთ. დაფრინავ სახლში ძალიან სწრაფად. აბა? კოღო იქნება. არა, ეგ არ არის. ვახ შენი. კიდე წავაგი. ბუზი. სიკვდილის ბუზი. დაიმე ანასტასია, შენზე ისეთი ნაწყენი ვარ, რომ არ ვიცი რა. ნაწყენი რატო ხარ? ვითო არ ახსოვს. დაგავიწყდა რომ მითხარი, ჩემს არაფერი გაიკეთებია არასდროსო. როდის გითხარი ეგ, სევდით არ მახსოვს. კი ბატონო, ნუ გახსოვს, ნეკთელი ჩემი ცხოვრება არ დამავიწყდება. ხო დედა. რა ვიცი, აბა შენი შვილი რო გეტყვის, არაფერი გაიკეთებია არასოდეს ჩემთვის, როგორ ვიქნები. კაი, გადმოგიდეკავ საღამოს რა. გუშინ წინ ანასტასია მეც მითხრა ცუდი რაღაცა. ამაზე უარესი რა გითხრაო, მარიკო? რა და ეზოში ჩავდიოდი და ყველას დებილი ეგონებიო ასე მითხრა. მან რაც თავარი იყო, იმას არ ამბობ. სიცოცხლებით რო ჩადიოდი კოკის პირველ წვიმაში. იმგა. მოდი ლია, მოდი აქეთ ვართ. აბა როგორ ხართ? რა ვიცი, აბა ნაწყენი ვარ ამ ქალბატონზე. რა მითხრა არ გაინტერესებს? მთელი ცხოვრება ჩემთვის არაფერი გაიკეთებიაო. როგორ ვიქნები? არ მithქვამს მეთქი ეგეთი რაღაცა არასდროს. ჯენ ნინო დაიძახის ეზოდან, გადმომხედოსო. ხო ნინო. არა, ანასტასიაზე ვარ ძალიან ნაწყენი და ვერ ჩამოვა. ასე მითხრა რომ მთელი ცხოვრება არაფერი გაიკეთებია ჩემთვისო. გაისაინეთ ამ ერთხელ ჩემ გარეშე ხო? შეხედე მთელ კორპუსს გააგებინა. როდის გითხარი აბა გაიხსენი? გამახსენდა. ექსკურსიაზე რო ვიყავით და მთაზე ავდივით, მაშინ მითხარი ეგ. მე კიდე ცხვარი გამოვიქცე და დამეტაკა ფეხებში. მეტი არ მახსოვს. ექსკურსიაზე ბოლო 4 წელია არ ყოფილი ვართ. და ეს ცხვარი წაიდან მოიტანეს საერთოდ. კაი, ხო, არსებობს მცირედი შანსი, რომ დამესიზმრა. კაი, გეტ უკროშულ სადააწერეს ბოლუზარის პერანგზე? ფეთქებადი ფილერი. მაგაში არაფერი არ არის გასაკვირი ნამდვილად. იმიტომ რომ მე დავაწერე. ახლა ეგეც ამას დაბრალდება და თმებით-რევის მეორე ტური გვექნება. აღარ გვექნება თიგო. თუ გახსოვს გუშინ სკოლა დაამთავრე. თან მე ჯიონფის ახალგაზრდულ ფორუმზე უნდა წავიდე. სადაც ოქროშვილი ნამდვილად არ გაიჩიტება. ოქროშვილი არა, მაგრამ ჩვენ გავიჩიტებით. გითხარი აბა ეგ რა არის? საქართველოს არაფორმალური განათლების ინსტიტუტი ატარებს მაგ ფორუმს. ახალ ხალხს გაიცნობდა პროფესიაში გამოგადგება ძალიან. თან იძლევენ ორენოვან სერტიფიკატს. გოგოებო, სანამ ახლებს გაიცნობთ, მანამდე ძველები მოიშორეთ. კაი, ოქროაშვილი მოდის. ქალბატონო თეკლა გურგენიძე, დავადგინე რომ აი ზურზე ფილერი შენი დაწერილია. ქართულის მასწავლებელს ვაჩვენ და ხელწერა მოიცნო. თმებით თრევა სერია 2. როლებში თეკლა გურგენიძე და მარიამ ოქროაშვილი. დამდგმელი სცენარისტი ანასტასია ზედგინიძე. ოპერატორი თიკო. მაგარი სიტყვით გამოსვლა გამომივიდა. მართლა უნდა გავიჩიტო ჯიონფეში. ძალიან კი გითხრია თეკ, მაგრამ იმენ არაფერი გეტყობა. ხა. აუ, ისეთი ვიდეო გამოვიდა, რომ დიდ ეკრანზე უნდა ნახო ადამიანმა რა. აუ, თეკ. რაიმე 200 ლარი მჭირდება და საიდან მოვიტანო, ვეღარ მოვიფიქრე რა. ანუ გადაწყვიტე რომ იზმანები მიყიდო ხო გუშინ რო გაჩვენი? რა ზმანები გოგო, წიგნების ფესტივალია 25-დან 28 მაისის ჩათვლით. ზმანები. მე მაქვს 200 ლარი. ოღონდ იმ პირობით მოგცემ ნარუტოს ეთამაშოს თუ მიყიდი. 200 ლარი საიდან გაქვს მარიკო? საიდან და 100 ლარი მზიაბებო მომცა, 100 ლარი ლევანიცია მაშინ ზესტაფონში რო ვიყავით. და 50 ლარი ლია დამაჩუქა დაბადების დღეზე. 250 ლარი გამოდის. ელემენტარულიც რო არიცი. ოი ხო, 250 ლარი მქონია.
მოგცემ თუ მიყიდი იმ სათამაშოს. და მაგდენი ფული თუ გაგვიდა შენ თუ გიყიდა. ვაიმე მარიკო მოდი 200 ლარი მომეც 50 არ მინდა ჩაგასესხებ ორ კვირაში. ვაიმე რა კარგი ამდენ წიგნებს ვიყიდი, თან ეს გამომცემლობაც იქნება კაცო, წიგნები ბათუმში გამოდიან, დელფინიანი წიგნები რო ვარი, აუ დელფინზე გამახსენდა კუპალნიკებით საყიდელი მაქვს. მოგიტანი 200 ლარი. ოღონდ ორ კვირაში უნდა დამიბრუნო. ვაიმე რა შვილი მყავს სამაყო. აუცილებლად ჩაგასესხებო მარიკო, როდის მომიტყუები ხარ მე, ალბი ფულები დაკ. ჩვენი კარების საკეტი გაფუჭდა, სულ დაიშალა. ვაიმე სულ მოძრა უყურე რა. ვიღაც გავაკეთებინებ ახლა ამას დღეს. კიდე კარგად გაძვდა მაგ საკეტმა. 2010 წელს რო დააყენე. თქვენ ჩემზეც ეგრე იტყვით რომ მოვკვდები. კიდე კარგა ხანს გაცვლო. პროსტო შეხედი როგორ აბუქებს ყველაფერს. აუ ქურდი რა შემოვიდეს ხამე და დაგხოცოს. ქურდი კი არა, მკვლელი გამოდის ომარიკო. ვაიმე მეც დავფიქრდი ახლა და საშიშია კაცო ამაღამ დაძინება. მე ვერ გავათინებ, თორე ხვალ საშინელ ხასიათზე ვიქნები. ხო, შენ მარტო გათენებული ღამეების მერე ხარ საშინელ ხასიათზე. თორე დანარჩენად გაცისკროვნებული ხარ და 10-10 დაგთამაშებს სახეზე. და რა სიტყვები ვთქვი, რაღაცა ლექსივით გამოვიდა. ხოდა მკვლელი რო შემოვა, ამაღამ მოუყევი. ვერც მე გავათინებდი, სკოლაში უნდა წავიდე დილით. კვირას მიდის სკოლაში, კონდეს ახლა ამის იმედი. კი ბატონო კაცო, მე გავათინებ, დავჯდები აგერ კალიდორში და ეგ იქნება. ვაიმე, რომელი ხარ კაცო? აუ ხერხი მარში ჩამარტყა პროსტა. ინგეგინდა მაგარი ფული გავჩითო 35,000 ლარი. დაიმე ბანკის გაძარცვაზე არც იფიქრო. რა ბანკის გაძარცვა? ინსტაგრამ გათამაშება, spot of giveaway-ზე. აუ თუ მოვიგეთ საოჯახო ნაყინს მიყიდით. მაგას არ ჭირდება 15,000 ლარი, 7 ლარი უნდა. ინგა ლინკი ჩაგიგდე. მან დაწერე კომენტარი და ასე ვთქედე მე დააფოლოვე. დედა თუ მოვიგეთ რამდენ რაღაცას გავაკეთებთ, აბანოს გავარემონტებ ეგრევე. მოიცა აბანო ხორი წლის წინ გავარემონტით. ვაიმე აბა რაღაცაში ხო უნდა დავხარჯო კაცო ამდენი ფული. აუ მე ხო მიყიდით საოჯახო ნაყინს. დედა რამდენ რაღაცას ვიყიდი, ახალი სარეცხი მანქანა, ახალი მაცივარი, საოჯახო ნაყინი. 7 ლარი მიეცი შეშვილს და დღეს ვეისურვებთ მაგ ბოლოს სურველს. ხუმრობის გარეშე მაგალითად ძალიან მაგარი გათამაშება. შეიძლება რომ ზუსტად შემოიგო ეგ ფული. მონაწილეობის მისაღებად გადადი ბიოში მითითებულ ინსტაგრამზე და მიყევი ძალიან მარტივ ინსტრუქციას. წარმატებები. ეხლა უხრუაშვილს მოკლავ და ზედ მოვაყრე თავის ეთკვირიან წამწამებს. რეებს ეს კლასის ჩაჭ, ამას ფილერი ხო არ აწუხებს. ხო, ვიჩა ფილერი გაიგეთა უხრუაშვილმა? ხო, გან საიდონლო, თან კითხა საიდან ვიცი. ნახე რა დაწერა, ბოლოზარი არ გვინდა გოიმობაო. რისთვის არის სკოლაში 12 წელი? ამან უეჭოლა თავის ზომა პერენგი ვერი შოვა. გოგო 2 კილო ნახევარი აქ მომატებული. გოგო ალტის აქ ბოლოზარი მე-12 კლასელებისთვის 21 მაისს. ნახე თან რეები იქნება, კვება, გართობა, DJ. ჩათვალე რომ მოვდივარ, ძალიან ბევრი უნდა ვიცეკო. თიკო სათხარ ამდენი ხანი? გოგო რავი ოქროაშვილი მელაპარაკებოდა, 21-ში ყოფილა რაღაცა ბოლოზარი ალტეში და მან წავიდეთ მე შენ და სალომეო. მე ხადავები? რა ნაგლი გოგოა პროსტა? ოქროაშვილი უიშვეთესი გველი რო ხარ ალბათ ხვდები უკვე. ჩუმად რო გეგმავ ყველაფერს. მადლობა თქვენ ამას კლასში ჩატში არ ვაგზავნი. აი ასე. კი ზუსტად კლასში ჩატში გაგზავნი ახლა ეგ ვოისი. აუ იმინა დავიღუპე პროსტა. მოიცა წავშლი. ძალიან დაგვიანია უკვე 16 მაგაცმა ნახა. 17, 18, 19. კაი მოიცა რა მე მოვიფიქროთ. რა ვქნა ეხლა? ვერაფერს იზავთ, მე ბიჭრევა წავა კლასში ორშაბათს, თიკვარ გაცდინო. აუ ჩხუბი არ აქცდება ანასტასია, თან ხო იცი ოქროაშვილი რანაირია. კაი ხო ნუ პანიკობთ, რა მე მოვაგვარებ მაგას ეხლავე.
ბავშვებო, მოკლედ ანასტასიას იმის თქმა უნდა, რომ რამდენიმე გოგო წავსულიყავით მარტო ალტეში ბოლოზარზე. ჩვენ გოიმ კლასებთან არ მინდა უბრალოდ ასე თქვა. მეტი არაფერი რა. Всё. ინგა საკუთები გამზადი. სკოლიდან გადავდივარ. ანასტასია მოვედი, თქო ხელცარიელები. მობრძანდით გოგოებო, სამაგერო თქვენ და ქალია მომზადებული, სასუსნაოებით. აუ ანასტასიის ცხელი ჭორები მოვიდანით, რომ უკვე პირი მეწვის რო ხვდები რა უნდა მოუყვე. თიკო აქეთ შემოდი შენაკეთ დაჯექი, სპეციალურად ჩავაბნელი ოთახის ეს მხარე. თეკლა შენ მან დაჯექი. გოგოებო, ეხა ინგა გვიმკითხავებს ყავის ჭიქებზე. ხადაობ ძალიან მაინტერესებს რაღაცები და ვკითხავ რა. ხო, მაგას ვამბობ. ინგა გეხოცები ყავაზე გვიმკითხავე რა. რაიმე, ანასტასია ხო იცი რამდენი ხანი არ გამიკეთებია ეგეთი რაღაცა. თან არ მიყვარს ახლა ეს ხვის ცხოვრებაში. კაი ხო. აი ჩემი ჭიქით დაიწყეთ. აუ აუნერვიოლდი. რა იყო ხო არ გეშინია რამე საიდუმლო რო არ გამოგიჩდეს. აუ მე არაფერს არ მეშინია, რეკ შენი ნერვიული კლასო რო ამოდივა ჭიქაში. კუჭი რო ქონდა ერთი კვირა აშლილი. ფარდები იყო შემოფარებული. აი თეკლა შვილო დავინახე რიცხვი 46. ეგ ყოფილი შეყვარებულების ჯამური რაოდენობაა. ხო. ვაიმე ვიღაცა გიყურებს შვილო ბუზთვალებით. არ არის შენი კეთილის მსურველი ეს. ნუცა კეკელავა, მაგრამ ჩემთან რა უნდა რას მერჩის? რას მერჩისო? შეყვარებული წაართვი ერთი კვირის წინ. აუ ხო დამავიწყდა. აუ ტიპი რებზე იბოღმება, ინგა და ხო ხდებით უკვე რადონის გოგოცარი. ვაიმე მოიცადეთ. ბავშვის აკვანს ხედავ, კაცო, ნას ვაწერია. აი მარტივია, მე ხო ნაშვილები ვარ. აუ ტუალეტი სასწრაფოდ. ჯე ძველი ფოტოები ვიპოვე. ვაიმე ომარიკო ძველი ალბომის ფოტოები და დავიწყებული მქონდა ეს მე პასარა. ანასტასია ნახე რა ტიპი იყავი პატარაობაში. აუ ძალიან მაგარი ჯემპრიმაცვია. ჯაუ ბორჯომი 2010 წელი. აუ როდინდელია. ხო, აი მზიარებოსთან სოფელში ნახეთ როგორი ძროხები გვყავდა. აუ ეგ ძროხები მახსოვს, იმინე მაგარ შვებოდნენ ეძოში. ყოველდღე ხვენი მქონდა ბასანოჩკები. კი ამ ფოტოში რატო ვტირი? მაჩვენეაბა. რაიმე ომარიკო აქ ვარ ზოოპარკში, სირაქლემამ წაგართვა ნაყინი და მთელი ზოოპარკი შენ გაწნალებდა. ანუ ბევრი არაფერი შეცვლილა. გუში ნაყინი შევუჭამე და იცრემლები ჯერაც არ შეშრობია რაც იტირა. აუ აპარატო შემეჭამე ჩემი მარწყვის ნაყინი. კი შეხედი ანასტასია ჩახტილია. მაჩვენე. ტიტვალი რო დარბოდა ხოლმე სოფელში. მაჩვენე. უი გაიხა, სამწუხარო რომ ვეღარ ვნახავთ. ნავის ბუნკერში აღმოჩნდება. თეკლა გურგენიძე წეგარო სურათი დავხიე, ბავშვობის ეგ გამომიგზავნა. ტიტვალი რო ვარ. ქალბატონო, ჩემი აგენტურა მუშაობს, შენ მას 5 დოლარი გადავუხადი მაგ ფოტოში. ტიტლი კანარო ხარ. აუ ბროსტა. ანასტასია, მოდი კვერცხი დავაჭიდოთ. ხო იცი რომ მაგარი კვერცხი მაგ გაგიტეხავ კიდე. ხო, თქვენ დალეწეთ კვერცხები, რა გენაღლებათ. აუ თქო მადაბარა უნდა ქნა. ვინც ვეღარ ტეხავს კიწევს საფლავში. სულ თუ დალეწე კატეხილი კვერცხები მიმიტანია მაშინ ბაბუაშებთან საფლავზე. კაცი აკადემიკოსი იყო. მე შვიდე კვერცხი გამიტეხა უკვე. მე გამოეცადე ბიჭო, რანერებში შლი ვერ გავიგე. მოდი აბა ანასტასია ერთი დავაჭიდოთ. ვაიმე მე ისეთი ორი კვერცხი მაქვს. რა ვთქვი ახლა ეს? გაგიტიხე, 1-0 ინგა. და რანერად გამიტეხე, გოგო, 1 საათი ვიკაკუნე კვილებზე ნორმალური აბარჩიო მეთქი. ვაიმე პლომბი თუ ჩამომძრა ახლა. აუ ჯი ხაჭოპური არ უნდა გამოაცხო, მშია. რა ვიცი, ყველი კი არ არის საკმარისი. გამოვაცხობ ხო ხაჭაპურს, მაგრამ კარტოფილს შავდებ შიგნით. ეგ ხაჭაპური აღარ არის, ტყუილია. ხო და ჭამე მოტყუებულმა მე რა ვქნა ახლა. მოდი აბა დამიჭიდე, მე მგონი ეს მეორე კვერცხი კარგია. კიდე გაგიტეხე, იმინე უძლიერესი ვარ. მაჩვენე ერთი რა კვერცხია რა. რატო არ გატყდა ანასტასია?
დედა რამხელა გადასახადებია მოსული 160 ლარი. მესამე თამბობ უკვე მაგას მერე გავაკითო. რადა გამოაძრა ეგ ტელეფონი როტენი. ჯე მოვედი და ეს ქუთარი დოკარებში. წყლის გადასახადია 10 ლარი. დედა 10 ლარი წყალი როგორ დავხარჯეთ, კაცო? როგორ და უმარიკო რო გამოდის და იმას ერთი ჩარეცხვა არ ყოფნის. 4 ჯერ უნდა ჩარეცხო. მინიმუმ. აუ ჩემ ჩარა გინდათ. რა გვინდა და 10 ლარი გაქვს დასადები. გზის გადასახადი 90 ლარი რატომ მოვიდა? თითქოს გათბობა არ ჩაგვიდავს და ადგილებით დავდივართ სახში. ჩემო თახში ჩავთავ ხოლმე ცოტა ხანი გათბობას ახლა. სიცილიაში კი ვერ ვიცინებ. ნაკავშიც ფულს ვიხდით? ვიხდით კი 3 ლარს. ისე ვარ ხა გამწარებული საერთოდ არ გადავყრე იმ ნაკავს და ეგ იქნება. ვაიმე ომარიკო საწოლის ქვეშ რო გავაკეთებინე სათავსო. მან რო ჩავაწყო ნაგავი რა უჭირს ნეტა. აუ ტელეფონი დამიჯდა ბროსტა. ჯე გაკვეთილები მაქვს სასწაული. ვაიმე შუქი არა ანდოთ ეხა ჭკუიდან არ შევიშალო. ომარიკო მიდი რა კვერცხი შემიწვი. რა კვერცხი შეგიწვას გოგო ხანძარი მინდა ეხლა სახლში ძლივს უბორკა გავაკეთე. ადექი და შეიწვი. არცალია ეროვნულზე ვამატებ უნივერსიტეტებს და ფაკულტეტებს. ხო გინდა რომ სტუდენტი შვილი გყავდეს. მინდა კი არა უნდა მყავდეს. რეები ჩაწერე აბა ერთი მითხარი. რამე დებილობებს ჩაწერდა. რავი პირველი ადრე ჩავწერი. მე რაღაცები მიწერია კიდე. ნეტა რამე გრანტი აგაღებინა ანასტასია. ამ ხელა ფულები რო არ ვიხადოთ. ვეცდები რო ავიღო, მაგრამ სექტემბრიდან მე თუნ ვიმუშავებ და გადავიხდი. ზოგჯერ ისეთ რაღაცას იტყვი ხოლმე გულში იმედი გაუჩნდება ადამიანს რა. გულში იმედი არ ვიცი, მაგრამ კვერცხს თუ არ შემიწვა კუჩი რო წყლული გამიჩნდება ნამდვილად ვიცი. დამაცადე ხო? მისმინე, ეგალტე სად არის შორია აქედან? საბურთალოზია ეგ, უნივერსიტეტის ქუჩაზე. ამას უყურე ერთი. შენ რა იცი ომარიკო? მე ბევრი რამე ვიცი. აი მაგალითად ის რომ სალონში დაგვაგვიანდა. დედა გველოდება ომარიკო შენი პარიკმახერი. წავედით. აუ სანამ წახოთ კვერცხი შემიწვით რა. ბიჭო 10 ვაშლი ქონდა ანას 10 ვაშლი. როგორ გიჭირს ომარიკო ეს მათემატიკა რა უბედურებაა კაცო. აჰა, ძმაც დაიწყო უკვე. ხო, მათემატიკა ძალიან მიჭირს. სულ ვარ დავწეროთ. აბა დაჯექი ახლა მანდ. დედო, რა თხელი რვეული გაქვს ომარიკო რა არის ეს? 48 გვერდიანი იყო ეს, მაგრამ რო ვხევთ ხოლმე 14-ია მარტო დარჩენილი. აჰა, ეგეც საყიდელი გამიხდა ესე იგი. რა ვწერთ აბა გამახსენე? რას და ანის ქონდა 7 ვაშლი. 7 კი არა, 10 ვაშლი ქონდა, ბიჭო, 10 ვაშლი. ვაიმე დამებნერდა თვალებში. ანასტასია მოდი ცოტა ხანი დააწერინე რა. აბა მოვიდა პროფესიონალი, რა უნდა დავწეროთ? აი ეს ანას აქვს 10 ვაშლი, სოფიკოს კი 80. რატომ? აჰა, გასაგებია. ლოგიკა უნდა მაგას უეჭველი. დაწერი, სოფიკო გორელია. გორელია. კაი, ეხლა ეს. გიორგის 12 რვეული აქვს. რამდენჯერ მეტი რვეული აქვს ლაშას, თუ მას 48 რვეული აქვს. რანაირად წერია? კი, ნამდვილად ცუდად წერია, შემდეგი. აუ თიკური ყავს. ინგა მოდი რა ჩამინაცვლი. ამას ოღონდ ტელეფონი არ გააგდებინო ხელიდან. წაიკითხე მიდი რა არის შემდეგი. გელამ 50 ვაშლის ხე დარგო. დიმიტრიმ მასზე 20-ით მეტი, ხოლო ვაჟამ ორივეზე 10-ით მეტი. სულ რამდენი ვაშლის ხე დაურგავთ? მათ ჩვენ ერთი. დედა, გორელები ხო არ არიან კაცო ესენი? ვაშო ვიღაცა მთვრალი კაცები გვეძახიან. ბავშვებო მოდით ცოტა აქეთ გეგენაცვალეთ. უშენ ეგ ჩიკაბოლობდე, ბოლობდე. ვაშო შენ მიდი. გამარჯობა. ბავშვებო თქვენ გენაცვალოთ, გელაცია. ოფშუის ბავშვები არიან ესენი. მაღაზიაში გაგზავნოთ თუ გინდათ პირდაპირ გვითხარით. უშენ გინახეთ ბები არიან. მაღაზიაში რა გაგვეგზავნოთ, ოტკა შემოგვაგდა. ოტკა რა არის?
ოდგარიც ბიჭო რა არის ამხელა კაცმა? უნდა მოდი აქ გაგვისინჯე ეხლა. არ შეიძლება ეგ ჩემთვის. ერთი ჩიქა ახლა არაფერს არ გისაუბრებს. ხო აგერ ეს ბიჭი დალევს, ოღონდ შვილი წვიდა ხელი გამოიყიდო შეიძლება რა. მე დამილევია აქამდეც. აჰა, გამოცდელი მსმელიც გოლია. ორი წაკეთებს ეს კაცი. აუყელი გამიცხედა, რა მაგარია. აჰა, ნახე კაცები შოვენ ბირჟაზე, ეხლა კიდე ვიღაცა ბავშვები ყავდათ მიყვანილი, იმათაც ასმევდნენ. ეს ბავშვები კიდე შტერები რა, ვერ გავიგრა უბედურებაა კაცო. ომარიკო მოხვედი? რა გჭირს კაცო? აუ მაგარი მეძინებადი.